გამარჯობა, ჩემი სახელია ანა ცერცვაძე, მე ვარ საქართველოდან 22 წლის. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს ოპერაცია ჩამიტარდა, რადგან მთელი ბავშვობა ამ ოპერაციას ველოდით, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ყველა ექიმი მეუბნებოდა, რომ აი შენ უმზრდას და ასრულებ და გახდები სრულწლოვანი, შენ ჩაგიტარდება ეს ოპერაცია. თუმცა საქართველოში ეს ოპერაცია არ ჩატარდა წარმატებით, როდესაც ოპერაციის პასუხი და ჩაეტარებინა ჩემთვის ეს ოპერაცია. შემდეგ ახლობლის რჩევით მომასწავლა ეს კლინიკა და უკავშირდი საქართველოში მყოფ ერთ-ერთ ქალბატონს, რომელიც არის ამ კლინიკის წარმომადგენელი და მინდა დიდი მადლობა გადავუხადო აქედან ქალბატონ მანანას. Çocukluk döneminde geçirdiği kalça enfeksiyon nedeniyle kalçasında çıkık gelişmişti. Bize geldiğinde radyografilerini incelediğimizde hastanın kalçasında deformite geliştiğini, kısalık geliştiğini gözlemledik. Kemik yapısı oldukça hasarlı ve kemiğin kanalı oldukça dardı. Kalça hareketleri kısıtlı, kendi ihtiyaçlarını gideremeyecek seviyedeydi. Ailesinin yardımıyla ancak günlük ihtiyaçlarını giderebiliyordu. Hastamızın kalçasına uygun bir implant temin ederek hastamıza kalça protezi ameliyatını uyguladık. David anesepsisi, ramat gamoiçia, zulis taşla, orive ფეხის სახსრის დაშლა. ჩავიტარე უამრავი ოპერაცია. ყველა გამოკვლევა თუ რამე საჭირო იყო ყველაფერი. მაგრამ საბოლოოდ კარგად დასრულდა ეს ყველაფერი. შემდეგ მეორე ფეხსაც გავიკეთებთ და ფაქტობრივად უმოძრავ ვიყავი. ჩამოვედი ამ ქვეყანაში დაწოლილ მდგომარეობაში. Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ ოპერაციამ ესე კარგად ჩაიარა, ესე კარგად დასრულდა. მე შემიძლია უკვე ჩემით დაჯდომა, ადგომა, გადაადგილება. Hastamızı sağlıklı bir şekilde ülkesine uğurlamanın keyfini yaşıyoruz. Medipol Hastaneler grubumuzda tüm ülkemizden ve dünyanın birçok ülkesinden gelen hastalarımıza ileri düzeyde kalça cerrahileri konusunda hizmet vermenin keyfini yaşıyoruz. Operasyon ძალიან მეშინოდა, რადგან იყო ურთულესი ოპერაცია, თუმცა ძალიან ბედნიერი ვარ, რომ კარგად ჩაიარა ყველაფერმა, ჩემი ფეხი ჩემიძლია ჩემს ქვეყანაში დავბრუნდე. Შემდეგ 6 თვის შემდეგ ისევ ჩამოვალა, გავიკეთებ მეორე პასუხი ოპერაციას და ისევ ესეთი ბედნიერი ვიქნები.